რუსთავის ავტოდრომი კვირას დიდ ღონისძიებას უმასპინძლებს. რუსთავი International Challenge-ზე მონაწილეობას ქართველებთან ერთად 13 უცხოელი მრბოლელიც მიიღებს. სულ კი ტრეკზე 44 სპორტსმენი გამოვა. შეჯიბრის 3 კლასში გაიმართება. ესენია ფორმულა ალფა, ლეგენდსი და GT Unlimited-ი. პირველად ქართული ავტოსპორტის ისტორიაში გადაღება ჰაერიდანაც მოხდება და მაყურებელი ტრიბუნებიდან ძნელად დასანახ მონაკვეთებს დიდ ეკრანზე იხილავს. ის რომ რუსთავის ავტოდრომზე უკვე ესეთი მოთხოვნა იმის იყოს ესეთი რბოლები და სკოლები ჩამოვიდნენ გამოიწვია რომ საქართველოს ჩემპიონატი უკვე ძალიან მაღალ დონეზე ავიდა წელს უკვე ყავდა ევროპის თასის მფლობელი რომელსაც მიიღებს ამას სპორტში მონაწილეობას თვითონ უცხოელი სტუმრები საკმაოდ ტიტულოვანი სპორტსმენები არიან ვისაც აინტერესებს რომ რა სკოლა ესეთი საქართველოში გვეპაექროს ამ დროს ეს სულ ახალი ამბები თეთრში სპეციალურად დაბრუნდებით.